გამარჯობა, თქვენ ყურებთ დღის ამბებს 2 საათზე, რომელსაც თავდაპირველი გუნდი და ლევან ჩხაიძე წარმოგიდგენთ, ვინ იქნება შემდეგი ზურა პატარაძის თანამდებობიდან წასვლის შემდეგ. კულუარებში გუბერნატორების ცვლილებაზეც ალაპარაკდნენ. ბათუმში ოპოზიციის ნაწილი აცხადებს, რომ პატარაძემ თანამდებობა კვირიკაშვილის გუნდის წევრობის გამო დატოვა. მეორე ნაწილი კი ადგილზე სახელისუფლებო გუნდში არსებულ დაპირისპირებაზე საუბრობს. ბათუმის ყოფილი მაჟორიტარი მურმან დუმბაძე ამბობს, რომ პატარაძე აჭარის მთავრობას უპენტესად მეზობლებით ყავდა დაკომპლექტებული და ის არაფერს არ წარმოადგენდა ამ პოსტზე. საქართველოს პრეზიდენტი კი მსატყოფნას გამოთქვამს დაიწყოს კონსულტაციები უმაღლეს საბჭოში შემავალ პოლიტიკურ სუბიექტებთან ახალი კანდიდატურის შესარჩევად. პრეზიდენტის მრჩეველი პოლიტიკურ საკითხებში კი გაკვირვებულია ბოლო პერიოდის ტენდენციით. ფიქრია ჩიხრაძის აზრით, მაღალი თანამდებობის პირები უცებ ქრებიან. ჩვენ ვნახეთ პრემიერ-მინისტრის განცხადება გადადგომის თაობაზე და მისი წასვლა. ახლა ვხედავთ აჭარის ლიდერის გადადგომას და წასვლას. მაგრამ არც ერთ შემთხვევაში ჩვენ და ქართულ საზოგადოებას არ მიუღია ნორმალური ჩამოყალიბებული არგუმენტაცია ამ გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით, რაც არც ქართული საზოგადოებისთვის არის მისაღები და გაუგებარია საერთაშორისო საზოგადოებისთვისაც, ამბობს ფიქრია ჩიხრაძე, რომელიც რამდენიმე წუთში იქნება ჩვენი სტუმარი. პატარაძის ყველაზე რეალურ შემცვლელად კი კულუარებში თორნიკე რიჟვაძის კანდიდატურა სახელდება. რიჟვაძე 2017 წელს ენერგეტიკის სამინისტროში კახი კალაძის მოადგილე იყო. რიჟვაძის თქმით, მასთან კონსულტაციები არ გამართულა და არავისგან არ მიუღია შეთავაზება აჭარის მთავრობის თავმჯდომარის თანამდებობაზე. რიჟვაძის გარდა კიდევ სამი კანდიდატი განიხილება: აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატი ქართული ოცნებიდან სოტნი ანანიძე, აჭარის განათლების მინისტრის მოადგილე ბადრი ნაკაშიძე და აჭარის ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე ზაალ მიქელაძე. კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თანამდებობა, რომელიც ვაკანტურია და რომლის მიმართაც ინტერესი განსაკუთრებულად დიდია. 9 ივლისი იუსტიციის მინისტრი თეატრო ლუკიანი შობულებიდან გამოდის და მთავარი პროკურორის შერჩევის პროცესი უნდა დაიწყოს. პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანი ამბობს, რომ თეატრო ლუკიანი მთავარი პროკურორის შერჩევის პროცესის ერთ-ერთი მთავარი მონაწილე აღარ უნდა იყოს, რადგან მის შერჩეულ პროკურორს ნდობა არ ექნება. არასამთავრობო სექტორი კი წულუკიანის გამო პროცესში მონაწილეობაზე უარს ამბობს. საქართველოს მთავარი პროკურორების სურვილს კი 18 კანდიდატი გამოთქვამს განაცხადების შეტანისვა და საპროკურორო საბჭოში 4 ივლისს დასრულდა. ამ დროისთვის 18 კანდიდატია დარეგისტრირებული. ჩამონათვალში აღარ არიან მარიამ ცაცანაშვილი, გიორგი შაშიაშვილი და ლენა კაპანაძე. მარიამ ცაცანაშვილმა განაცხადა, რომ მასთან შეუთანხმებლად წარადგინეს მისი კანდიდატურა და ის არ მიიღებს პროცესში მონაწილეობას. საინტერესო იყო ერთ-ერთი ყოფილი კანდიდატის ლენა კაპანაძის მხარდამჭერების სამოტივაციო წერილი. ის კანდიდატაც საქართველოს ქალთა ეროვნებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს მიერ იყო წარდგენილი. სამოტივაციო წერილი კი ასე სრულდებოდა: ბოლოს გვინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, თქვენი საყვარელი ოჯახის კარგად ყოფნა, პირად საქმიანობაში წარმატებები თქვენს გუნდთან ერთად. ეს ხო თეატრ ლუკიანის მიმართ გაგზავნილი სამოტივაციო წერილი. რაც შეეხება კანდიდატებს შორის, სამ კანდიდატურას, რომელიც საზოგადოებისთვისაა ცნობილი, მთავრობის ადმინისტრაციის უფროსი შალვა თადუმაძე, რომელსაც სახელისუფლებო გუნდი უჭერს მხარს, და პროკურატურის მოქმედი მაღალჩინოსანი სამართალ წარმოების პროცესში ჩადენილი დანაშაულის დეპარტამენტის უფროსი ირაკლი ნადარეიშვილი. სახელისუფლებო გუნდი არჩევანს სავარაუდოდ ნადარეიშვილსა და თადუმაძეს შორის გააკეთებს. კიდევ ერთი კანდიდატი კი ოპოზიციის მიერაა წარდგენილი: ევროპულმა საქართველომ შალვა შავგულიძის კანდიდატურა წარადგინა. და კიდევ ერთი საინტერესო თემა: ახალი საოკუპაციო ხაზი ნატო სამიტის წინ. ქარელის რაიონის სოფელ აბანოსა და კოდასთან ოკუპანტებმა შესაძლოა ახალი საოკუპაციო საზღვარი გაავლონ. დილიდან ადგილზე გამოჩნდნენ რუსი სამხედროები, რომლებიც შეიარაღებულები არიან. ამ მონაკვეთში მხოლოდ ერთი ეგრეთ წოდებული საზღვრის აღმნიშვნელი ბანერი არის დამონტაჟებული და შესაძლოა ოკუპანტებმა კოდას და სხვა სოფლებს შორის დამაკავშირებელი გზა დაიკავონ. ისინი ამ გზიდან დაახლოებით 100 მეტრში არიან ახლა განლაგებული და დილიდან მოძრაობა ძალა ერთობაშია დამფუძნებელი დავით კაცარავა სოციალური ქსელის საშუალებით საზოგადოებას